საზოგადოებრივ მაუწყებელზე ბევრს საუბრობთ ხოლმე, რამდენიმე დღის წინაც ჩვენს მენელთან ერთად ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოსწონთ ჩვენს არხზე, რა არ მოსწონთ, როგორი უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ მათი მოწონება დაიმსახუროს. ჩვენს მენელების აზრიც მივიღეთ და პარალელურად დავაანონსეთ გიორგი მაშინ და უთხარეთ ჩვენს მენელს, რომ ჩვენ ვისაუბრებდით დეტალურად იმაზე, თუ როგორი იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი სეზონი, თუ რა ითვალისწინებს რებრენდინგი და სწორედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია დეტალური ინფორმაცია მივიღოთ მედისა და კომუნიკაციების ბლოკის დირექტორთან, დირექტორისგან, თინათინ ბერძენიშვილისგან, რომელსაც უკვე ესმის ჩვენი ხმა. დილამ შვიდობისა. მოგესალმებით, მოგესალმებით. თინათინ, მადლობა, რომ დილიდან გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ვიცი, რომ საინტერესო ამბები უნდა გითხრათ, ბევრი სიახლე გვაქვს და მოდით თავდაპირველად მაინც დავიწყოთ საუბარი რებრენდინგის კონცეფციაზე, რას მოიაზრებს და რას უნდა ელოდეს ჩვენი მაყურებელი. კი ბატონო, სიამოვნებით. აი უკვე ხვანიმდელი დღიდან ველოდებით, ასე ვთქვათ, ჩვენი სიმბოლოს ცვლილებას და ფერის ცვლილებას. ამიტომაც უნდა ვთქვა, რომ რაღაც ყველანაირად ეცადა მენეჯმენტი, რომ არიდებოდა, ასე ვთქვათ, რებრენდინგს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ტრადიციულად ჩვენს ტელევიზიას აქვს ასეთი ტრადიცია, რომ ყოველი ცვლილების შემდეგ, თუნი მენეჯმენტის ცვლილების შემდეგ, ხდება ხოლმე რაღაც ახალი ლოგოს შექმნა. ძალიან ბევრი ლოგო არსებობს და სხვადასხვა არის ჩვენს ვებსაიტზე, ახლა ვაკეთებთ აი ამ სიმბოლიკის ისტორიას. თუმცა სწორედაც რომ ეს საჭიროება მოიტანა, ჩვენ ახლა პოზიციონირებთ როგორც პირველი არხი, მეორე არხი, რადიო 1, რადიო 2 და ჩვენი ვებ პლატფორმა. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ ყველანი ერთი ქოლგის ქვეშ გავერთიანდეთ, როგორც ორგანიზაცია არის, ქონდეთ ერთი სახელი და მე ვიშლებოდეთ არხებად. მიზანი სწორედ ეს არის, ანუ იყოს საზოგადოებრივი მოწყობილი და მის ქვეშ არსებული პირველი არხი, მეორე არხი, რადიოები და ასე შემდეგ. მიზანი იყოს სწორედ ერთი სიმბოლო შეგვეთქვა საზოგადოებრივი მოწყობილის, როგორც ვთქვი, რომლის ირგვლივაც ყველანი ჩვენ გავერთიანდეთ და მაყურებლისთვისაც აღქმადი უფრო ადვილად იქნება. კონცეფციას რაც შეეხება, ამაზე იმუშავეს სხვადასხვა ქართველმა დიზაინერებმა, ზოგიანი აშუმა და გუნდმა, რომელიც მასთანაც მუშაობდა. ვფიქრობ, რომ კონცეფცია ძალიან მარტივია და ამიტომ მოგწონს ჩვენ ყველას. ეს არის, გვინდოდა რომ არ დაგვევიწყებინა ჩვენი ტრადიციები და ამავე დროს ყოფილიყო ინოვაციური. დამეთანხმებით, რომ ეს ძალიან რთულია, თუმცა ამავე დროს ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, კონცეფციიდან, რაც არის რადიო, ტელევიზია და ვები, ეს სამივე ერთობლიობა ერთად კრავს სამკუთხედს. აქვე, როდესაც ეს სამკუთხედები გაჩნდა, აღმოჩნდა, რომ ჩვენი ანძაც არ აღმოჩნდა პრინციპში, ეს იყო კონცეფცი ჩადებული, არ გვინდოდა დაგვეკარგა ეს სიმბოლო, პირველი რადიო მომლობი და ტელემ კლუბის სიმბოლო ანძა, და სწორედ ეს სამკუთხედები ერთგვარად აგრძელებს აი ამ ანძის ტრადიციას. როდესაც ვიზუალურად მაყურებელი ნახავს, მგონია, რომ ამას კარგად აღიქვას, თუ არა ჩვენ მეცდებით. ალო? ჩვენ სამწუხაროდ აღარ გვესმის ტიკოს ხმა, პატარა ხარვეზია, მაგრამ აუცილებლად დავუკავშირდებით ხელმეორედ. ჩვენ საზოგადო კითხვები ჩვენ გვაქვს, ის კითხვები, რომელიც აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენს მსმენელს და რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელევიზიის მაყურებელს. შინ არსებრივ მხარეზეც აუცილებლად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი ახალი გადაცემა იქნება, თუმცა პარალელურად თუ რადიო 1 წერტილი ჯიზე შეგზანდება ჩვენი მსმენელი, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ის ლოგოები, რომლებიც სპეციალურად საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის შეიქმნა და როდესაც ხვალ უკვე გადართავთ თქვენს ტელევიზორს, არა მხოლოდ პირველ არხზე, არამედ მეორე არხზეც იხილავთ სწორედ ამას. თინათინი დაგვიბრუნდა, როგორც ვიცით. დიახ, თინათინ, გისმენთ? დიახ, აი საუბრობთ, მე მგონი ანძასთან გავდივარ. კი ბატონო, ანძასთან. დაღუთ ანძასთან ვართ, ეხლა გაჩერებულები, დიახ. აი, როდესაც ეთერში ნახავს მაყურებელი, ეს მინდა და მეთქვა, გონია, რომ აი ამ ყველაფერი, ამ ყველაფრის ახმა იქნება ცოტა რთული, თუმცა ჩვენ ვეცდებით ყველა ჩვენ გადაცემაში ყველგან ვისაუბროთ ამაზე და ძალიან გვინდა, რომ ჩვენი სიმბოლო, ახალი სიმბოლო შეუყვარდეს მაყურებელს, იმიტომ რომ ეს სიმბოლო საზოგადოებრივი მაუწყებლის არის, სწორედ აქცენტი გავაკეთეთ საზოგადოებრივზე. იცით, რომ ძალიან ბევრს საუბრობენ, როგორი უნდა იყოს, ძალიან მიხარია ამის შესახებ, რაც უფრო ბევრს ვისაუბრებ, ბევრს ვიკამათებს. საზოგადოებრივი მაუწყებელი გახდება ისეთი იდეალისტური, როგორც ჩვენ ყველა წარმოდგენაში გაუცილებლად. ამას ჭირდება დრო. ფიქრობ, რომ ეს ცვლილებაც იქნება ძალიან პოზიტიური და მაყურებელი და მსმენელი ჩვენი ამას ძალიან დადებითად აღიქვას. ამის დიდი იმედი მაქვს, ჩვენ ყველამერსაც ვთხოვოთ, რომ პოზიტიურად შეხედოთ ამ ყველაფერს. და ორ სიტყვას ვიტყვი ფერებზე. ფერებზე ბევრი კამათი იყო, თუმცა ამოვედით ძალიან ესეთი, ფიქრობ, რომ ისევ და ისევ მარტივი და აუცილებელი პირობიდან ეს არის
ჩვენი სახელმწიფო სფერები, ჩვენი დროშის სფერები, წითელი და თეთრი, და როდესაც ამ კონცეფციაზე ჩვენ ევროპამოწყობილთა კავშირთან გავიარეთ კონსულტაცია, აღმოვაჩინეთ და მათაც ასე ვთქვათ, დეკლარირებულად გითხეს, რომ ყველა საზოგადოებრივი მაუწყებლის თითქმის ყველა ლოგო იმეორებს იმ ქვეყნის დროშის სფერებს და იმ ქვეყნის სიმბოლიკის სფერებს. სწორედ ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ, ლოგოც და ვიზუალური მხარე მოდი ასე ვთქვათ, მთლიანად ყველა არხის, აი ჩვენს გვიჭირს ხოლმე ხო ესე, აი კოლეგებს, რა პირველი არხი, მეორე არხი, მე რადიო სად არის, ანუ სულ რაღაცა ერთ სიტყვას ვეძებს და მინდა რომ ჩვენ დავამკვიდროთ, ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, არა აქვს მნიშვნელობა რომელი არხია და რომელი პლატფორმა, ჩვენ ვართ ერთი, მაგრამ ძალიან მრავალფეროვანი. ძალიან კარგი, დინატი, სპეციალურად შინაარსობრივ მხარეზე და ახალგადაცემებზე არ გესაუბრებით, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურად ვაპირებთ ამ თემაზე საუბარს, ყველა იმ გადაცემაზე, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში შეუძლია უყუროს და ნახოს მაყურებელმა. კი ბატონო, და დასასრულისკენ გილოცავთ დაბადების დღეს. კი, საათის შემოქმედებით ჯგუფის სახელით, ყველა სახელით გილოცავთ და რა ვიცი, უდიდეს ბედნიერებას და სიხარულს მისურვებთ. მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. დიდი მადლობა და ძალიან დიდი მადლობა განსაკუთრებით კიკი საათს, თელ რადიოს კოლექტივს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი რაღაც ახალ რეალობაში გადავდივართ ერთად და ჩვენი მსმენელი და მაყურებელი იქნება ძალიან ამაყი იმით, რასაც ჩვენ გავაკეთებთ მომავალში კიდევ უფრო მეტი. ჩვენც ამას იმედოვს, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალ ლოგოზე და ზოგადად კონცეფციაზე, უფრო დეტალურად, მაგრამ რაღაც ზოგადად ვისაუბრეთ, მაგრამ ჩვენ დეტალურად უკვე გადაცემებზე და პროექტებზე, რომლებიც გავა ჩვენი საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელევიზიით, ეს იქნება პირველი არხი თუ მეორე არხი, ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ თითქმის მთელი კვირის მანძილზე, თუ გვეყო კვირა, თუ არ და შემდეგ კვირაზეც გადავალთ და გაიგებენ ჩვენი მსმენელები ამ ყველა